ფოთში თენგიზ ბარამიძის ქუჩაზე სპორტული მოედნის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. Პროექტის ფარგლებში დაზიანებული ლითონის ბადეები განახლდება, დამონტაჟდება კალათბურთის ფარი, მოეწყობა მოედნის საფარი და ელექტროგანათების სისტემა, შეიხებება ლითონის კონსტრუქციები. ფოთის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის გიორგი თოლორდავას განცხადებით, სპორტული მოედნის მოწყობა რეაბილიტაცია ადგილობრივ მოზარდებსა და ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს კეთილმოწყობილ მოედნებზე ივარჯიშონ და დაკავდნენ სპორტული აქტივობებით. მიმდინარე წელს მინი სპორტული მოედნის რეაბილიტაცია რამდენიმე მისამართზე განხორციელდა. ამ ეტაპზე თენგიზ ბარამიძის ქუჩაზე მიმდინარეობს მინი სპორტული მოედნის კაპიტალური შეკეთების სამუშაოები, რომელსაც შპს ფერმო ფენსი ახორციელებს ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით, და აღნიშნული სამუშაოების ღირებულება 11,477 ლარს შეადგენს. 2022 წელს ასევე დაგეგმილი არის ორი ახალი მინი სპორტული მოედნის მშენებლობა და რამდენიმე სპორტული მოედნის რეაბილიტაცია. ბარამიძის ქუჩაზე არსებული სპორტული მოედნის სამუშაოების დასრულების შემდეგ მივიღებთ კომბინირებულ მოედანს, სადაც ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება, რომ ითამაშონ როგორც ფეხბურთი, ასევე კალათბურთი. ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობა ქალაქისთვის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს და შესაბამისად მომდევნო წლებშიც გაგრძელდება მინი სპორტული მოედნების მშენებლობისა და რეაბილიტაციის სამუშაოები. აღსანიშნავია, რომ სპორტული მოედნის რეაბილიტაცია ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება და მას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ფერმო ფენსი ასრულებს.